დღეს ნიკა არაბიზის შოუში ნახავთ. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ისეთი ამბები ტრიალებს, რომ ცოტა ხანში მათი აბრევიატურა ნმ არ შეიცვლება, უბრალოდ შეიცვლება მნიშვნელობა. ნმ, ანუ ნაციონალური მოძრაობა. ანუ მიდიხარ პარტია. მივდივარ, მივდივარ, დიახაც მივდივარ. ამოვიდა ხელში შენი პრეტენზიები, შენი ეს დამოკიდებულება აქ არის უკვე, აი აქ არის. კარგი, მაშინ წამლები თუ მიგაქვს, შენ თავის კივილის წამალი დამიტოვე მე. და თავის კივილის წამალი რა დგინაში? და ვაშაძეს რომ მიტოვებ, თავის კივილის წამალი არ მინდა. ტელევიზორი აქ ერთი ძველი და ნახევარი ეკრანი არის გადამწვარი და ვინც დაინახა იმეორე ნახევარზე მისი სახელი და ვინ და TikTok-ით ვიშოვოთ მილიონი. ვინას უნდა ვაჟა და გალაკტიონი. ნახეთ დღეს 22 საათსა და 30 წუთზე ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.